ისმინე, გაუგებ რო ბარო არ მოხდეს. მინდა გითხრა რომ თავს თუ არ შეიკავებ, საქმეს ჩამოგაშორებ. ეს მძაბავს. უბრალოდ მეგობრულად გავისაუბრებთ. Mrs. Wilkinson, შეწუხებისთვის ბოდიშს გიხდით. თავხედობა ყოფნით და ჩემს წინააღმდეგ სიცრუეს იგონებთ. სიცრუე? გინდათ სიცრუეზე ვისაუბროთ. დღეს რა მოხდა? ცელიაკის შეტევა თუ სკიპიდარი ჩემთხოვით მოწამლა იყო? თქვენ მე მავიწროებთ. ჩემს ადვოკატს დაურეკავ. ექიმს უნდა დაურეკოთ, რადგან დახმარება თქვენ გჭირდებათ. საკუთარი გოგონა მოწამლეთ. წარმოდგენა არ გაქვთ ცხოვრებას, როგორ გაიუბედურებთ. უკანასკნელი ერთი საათის განმავლობაში ტელეფონზე ვსაუბრობდი საკუთარი უკანალის წარდგენას ვცდილობდი და შენს გასამართლებლად ერთი რაღაცის თქმაც კი ვერ შევძელი. უფროსო, მან საკუთარი გოგონა მოწამლა. ბავშვთა დაცვის დეპარტამენტს თუ ესაუბრეთ? დიახ, მაგრამ... მაგრამ არაფერი. ეს მათ გააკეთონ, მაგრამ შენ კარზე არ დააკაკუნებ და ბრალდებებს არ წაუყენებ. გასაგებია, გაბრიელა? ეს მხოლოდ მას არ ეხება, უფროსო. მეორე შენ იქნები. ჩემს კითხვას უპასუხე. დიახ, უფროსო, გასაგებია. შენი მეწყვილე მოგწონს? რა თქმა უნდა, მომწონს, უფროსო. კარგი, ის ფიცხია. რა უნდა გააკეთო, როცა ფიცხი მეწყვილე ყავს? ასეთი უაზრო რაღაცების დროს უნდა შეაჩერო. ამან შეიძლება სერიოზული პრობლემები შეუქმნას. გაბრიელა, ეს შენი ჯვაროსნული ლაშქრობა უნდა შეწყდეს. ეს უკანასკნელი ნაბიჯია და სამსახურიდან დათხოვნაზე მოსმენა არ იქნება. გამოსამშვიდობებელი წვეულება გექნება. თქვენ ორნი, ჩემს ოთახში შედით. მილსის შესახებ უნდა დაველაპარაკოთ.